გამარჯობა, მიმშვიდობისა. შეიძლება სხვაში გეკითხვებით გეკითხებით, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ თავაზოს და პარტია თავისუფალი საქართველოს პოზიცია მიმდინარე საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით, ვინაიდან ისმება ძალიან ბევრი კითხვა თვითონ ჩვენი მხარდამჭერების მოგმართავით იმასთან დაკავშირებით, თუ ვის დაუჭერს მხარს პარტია თავისუფალი საქართველო. დღეს დღემდე ჩვენი პოზიცია ჩამოყალიბებული ასე, დანამდვილებით არ უჭერთ მხარს ორ კანდიდატს, ეს არის ქართული ოცნების კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი და ნაცნობური მოძრაობის კანდიდატი დავით ბაქრაძე. თავისუფალი საქართველო გამორიცხავს ამ ორი კანდიდატიდან რომელიმე ერთ-ერთის მხარდაჭერას. რა შეიძლება არასაპარლამენტო ოპოზიციის მიერ წარმოდგენილ კანდიდატებს, რომელთა ბუნებრივია წონა და გავლენა და რეიტინგი განსხვავებული არის, მაგრამ ამის და მიუხედავად წარმოადგენენ არასაპარლამენტო ოპოზიციას, ჩვენ მათ მოუწოდებთ ჩატარდეს სოციოლოგიური გამოკითხვა, ან პრაიმერი, რომლის შედეგადაც შერჩეული იქნება არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთიანი კანდიდატი, რომელსაც ექნება სერიოზული შანსი, რეალური შანსი იმისი, რომ მიიყვანოს არჩევნები მეორე ტურამდე და მეორე ტურში დაამარცხოს ხელისუფლების კანდიდატი. ბუნებრივია, რომ ჩვენი მიმართვის ადრესატები არიან პირველ რიგში ქალბატონი ზურაბიშვილი, ქალბატონი ბურჯანაძე, ბატონი დავითაშვილი, ბატონი ნათელაშვილი, ის კანდიდატები, რომლებიც ძირითადად ინაწილებენ არასაპარლამენტო ოპოზიციის ხმებს. აქვე მინდა ყველას შევახსენო პირადად ჩემი გამოცდილება ნაძალადევის შუალედური არჩევნებიდან, სადაც არასაპარლამენტო ოპოზიცია მიიღო უფრო მეტი ხმები, ვიდრე ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ გამოინახა მაშინ არასაპარლამენტო ოპოზიციაში ხელისუფლების სატელიტები, ეს პროცენტი იქნა დანაწილებული და საბოლოო ჯამში ხელისუფლებამ 29%-ით მოახერხა გამარჯვება. ამ არჩევნებში არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ ხელისუფლება, ყოველ შემთხვევაში მისი გარკვეული ფლანგი, მუშაობს არამხოლოდ იმაზე, რომ გიორგი მარგველაშვილმა მიიღოს პირველი ადგილი, არამედ ქართული ოცნება ზრუნავს აგრეთვე იმაზე, რომ დავით ბაქრაძემ დაიკავოს მეორე ადგილი და შემდგომ ერთმანეთს მიულოცონ მარგველაშვილმა ბაქრაძეს თავის მეორე ადგილი და ბაქრაძემ მარგველაშვილს თავისი პირველი ადგილი. ამ გეგმის ჩაშლა შეიძლება მხოლოდ არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთიანობით. თავისუფალი საქართველო მზადარი, როგორც მედიატორი, როგორც შუამავალი, როგორც ორგანიზატორი, ყოველგვარი ამბიციის გარეშე ჩაერთოს იმ პროცესში, რასაც ქვია არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთიანი კანდიდატი, ვინაიდან როგორც ადრეც არაერთხელ გვითხოვთ, ეხლაც კიდევ ერთხელ დავაზუსტებთ, რომ თავისუფალი საქართველო საკუთარი კანდიდატის წარდგენას საპრეზიდენტო არჩევნებზე არ აპირებს. მოგახსენით უკვე თავისუფალი საქართველოს პოზიცია, რომ ჩვენ მზადვართ ხარი დაუჭიროთ არასაპარლამენტო ოპოზიციის ნებისმიერ კანდიდატს, რომლის ირგვლივაც შედგება შეთანხმება. თუ შეთანხმება როგორც ჩანს შეუძლებელი არ და ყველა კანდიდატი მიიჩნევს, რომ თვითონ არის ერთადერთი და უალტერნატივო, მე ვფიქრობ ასეთ შემთხვევაში უნდა ჩატარდეს სოციოლოგიური გამოკითხვა პრაიმერი ერთობლივი ორგანიზებით. ამის ორგანიზებაში ჩვენ ჩავართვებით, თუ კი იქნება მხარეთა ნებოსურული, რომელ კანდიდატსაც ექნება ყველაზე უფრო მეტი რეიტინგი, მას უნდა დაუჭიროთ ხარი. სხვათა შორის ეს არ არის მხოლოდ წინა საარჩევნო საკითხი, ჩვენთვის პრაიმერისტება მნიშვნელოვანი არის აგრეთვე როგორც კანდიდატის ღირებულებების განსაზღვრული საკითხი. ის კანდიდატი, რომელიც დღეს საუბრობს იმაზე, რომ მას არ ჭირდება პრაიმერი, რომ ის ისედაც გამოკვეთილი ლიდერი არის, ის ჩანს უკვე, რომ მომავალი დიქტატორი არის. ასე მსჯელობდა არჩევნებამდე ქართული ოცნება და ასე მსჯელობდა არჩევნებამდე ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ გვჭირდება საქართველოს პრეზიდენტად ადამიანი, რომელსაც შეუძლია პოლიტიკურ ძალებთან თანამშრომლობა, რომელსაც შეუძლია კომპრომისები პოლიტიკურ ძალებთან, ეს ჭირდება დღეს საქართველოს. თუ არ შეგიძლია შენ ოპოზიციაში, რომ რამოდენიმე შენს კოლეგასთან მიაღწიო შეთანხმებას, თუნდაც პრაიმერის გზით, ვით უფრო რთულად წარმოსადგენია, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში შეძლებენ ეს ადამიანები უკვე ქვეყნის მართვას თანხმობის საფუძველზე. და საქართველოს რაც ჭირდება ყველაზე მეტად, ესეც არაერთხელ მითქოს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არა ის, რომ ჩვენ ავერჩიოთ რომელიმე პარტიის კანდიდატი, რომელიც მერე მთელს დანარჩენ პოლიტიკურ სპექტრის განადგურებაზე იზრუნებს, არამედ ჩვენ ავერჩიოთ პირიქით ადამიანი საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე, რომელიც არჩევნების მეორე დღეს დატოვებს თავის პარტიულ პოსტს და გახდება მთელი საქართველოს პრეზიდენტი და არა მარტო საკუთარი პარტიის პრეზიდენტი. მე არ ფიქრობ, რომ ზურაბ ხარატიშვილს აქვს რაიმე შანსები ქართულ პოლიტიკაში.
nu, tot ce mi-a uplebar, bune privilegiu, arcione, și mă leoba miros, arici, vino, bizga, masam, gada, scotele, bismi, rebaze, magram, e zapri prezident, arcione, evident, dați greu, pe picro, bistu, si ho, stari, gada, scotele, va șezi, tot, avem sacrabul, arcione, și e sarabe. Nu e nicio aritmie, e seriozul candidat, e cam o gasele, e de altfel, zurob haratișus, vorhedau mis electorat, s-a zgodit, s-a zgodit, s-a zgodit, s-a zgodit, s-a zgodit, s-a zgodit, problemuri are, am zis, sau vorbit, ce e, am din metus mai zis, are sa parlamentul opozițional, sa arce în administrație, ce deva reforma, cred că un gaxo tra lanzul ghinebis, orientelul, după pasuha, am zis, cartul nou ce deva, mi-a guarit sa arga lui se nevehla. Mare da, le-am dorit grame, guac adres mașini, ro milioane, ce deva, te ce deva, te ce deva. Te hoga mui coro turme, are sa parlamentul opozițional, copilul marcanul de sa arce în administrație, da, complete, ce se are problemuri. De ce hure? Acum am din ori tu că Helis plebis cu dani, cine va, cei care dresurul, cei care zădor, cei care au obrunde, sarcinul administrației, reformist temas, da, migoțnii rom, sarcinul administrației unde e cine, singurat gardac milioi, sarcinul milioi partei, sarcinul milioi adamenis, ca prezidențe, arunda ico, ce am făcut de vule. Am avut tare pe șirat cehlari, bune brevioare, ci nu smia că ne sarcine vis legitimul robas, oloșem tvoșim, e vervic se nebe, ha, bolnul cele vis mazduze, Romelu me postă pe tot acolo când așa, nu dacă nu mi-ți prea normal urcă când așa tare vă arcione, centralul se arcione comisiei stavă de mărăs gărășe, stavă și stavă de scătări, vizi scandalie. Ce? Fidim la vizi. Valen. Ola cu ceas, rogur gădă ești, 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 Mă picăru, mesic neva, stori gadat hotelibatu. Mă picăru, mesic neva, stori gadat hotelibatu, aeroport se tudeba. Sviedgam sa hurdin sa hili, hovi vardevis moidin se tudeba, mirab costava sa hili. Mă picăru, mesic neva, stori gadat hotelibatu, cartelul mai e rumas, sicos hoșiver, gaistum rama, domeni bisualida, picăru, samartlian nikneba, tundec mati gardat hotelibatu, tundec tundec daguianibit, patevi miagos, matmir, beuci sa ukuneši, cartuli, sahet, pusda, cartuli, iristineši, gadzelu, vatlas. Imediat, strom, centralul Helis Plebaș, Beuriarian, Darcenele, Hatsotschlevs, Gulismov, Sviedgam Sahurdias, oponentebi, da, Piradim Troba, da, Piradim Bohma, Arikneva, și argumentirom, da, i bloco se zgadă tot eleva. Justiție, sa ministru, are ce mi-a zis, cu e. Udaris Heuli, Romul Sacet, Rasa Samoach, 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 Rasa Vergetul, că ai ce ulebrii mobilinari, ce ulebrii procesiari, ține să arceună campania Stanahlaus, ține să arceună bugete vizganate, ele vada, am Stanahlaus, am bugete vizirgli, cadre viz mobilizate, da, arăt pe site domnul Aragio, trebuie să acasă și politicul partei și politicul partei și tabe și da, să acasă vulia, da, mine vezi, idiom rolul să bară, pina surat, da, arăt ideologia, da, motivele vulia, am tot asta, da, nu care au proactiv urat mohteba, albat, tu izbolom de, mă tu cartul iot sneba, arape, e stari, e oschel, pas se vede, sahel, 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 pas se Nu e fix, nu e sarto, dar am tot mai mic.
Voi picro brum sarte dam. Pirul rikshi, mindea, tvaro, este aris mascara, de arfis, ganat guri barmi din areos. Is halhi, romelic, șepanilic, matin, atelic, oșin, tvaro, am comisia și are de ambuc idee, dar și eleva, lașat ohuși, romelic, are realul, advicit, olam, cartul, iot, nevis, actor, un hardacer, ciao, tvaro, trebuie să-i are, samu calc, s-a zgodit, s-a armat genili. Tu hei spliva, sunt tu de realul, ritual, dar realul, ori mașină, s-a șoleg, unde mi-e țara, s-a parlament opoziției, s-a armat genili, tu sunt un proces, dacă vrei vodne, SRT, da, meureț. Ca tu ai tot, jurnaliste pe cartă, jurnaliste pe sruaricot, ne bismirma, ne goi, hutice, sa sa kidam, ba, șobma, ucoi, icien, rutiski, scanat, gureba, rugur, sa seti, arar se bot. Șegilia, hutsuci, ga, keto, erti diskis, orida, sami exemplari, erti drisman, zera, am denumi aseuli exemplari, atunci am dinare. Aici, alin, mai interesant, când tu gada, ești, tra procedura unde cea ta rost, lașa tu cușma, disk, se scliu, nu mă uki, do, șuazi, unde gaci rastu, e sari, se harahace, sisulele, romosat, ciuen, goibnebien. Realul, ak ertad-erti adamiani am komisiaši, romelmac gaaketa realuri shefaseba, ari batoni kaha kahishvili, romelmac tkva, rom rad sheudzlia gaaketos khelispliebas, es ari gamodzieba. Ganadgureba unda mohtes ara fizikurad, arame tu chven gvinda vebrzolot piradi tskhovrebis amsakhveli kadrebis chatseras da shemdgom mat gavrtselebas, is khalki 15 tslit unda tsavides tsikheshi, vins chaitsera, vins gaamravla, vins sheinakha, vins gamoakveqna. Este იქნება დამცველი ბარიერი იმისათვის, რომ ვიღაცას ხელი არ წაუწდება და ამ დისკებს YouTube-ში არ გამოაქვეყნებს, თორე ხა მაკრატილს თუ დაჭრიან ამ დისკებს, ნუ მე მგონია რომ ერთადერთი რეაქცია რაც საზოგადოებას უნდა ქონდეს, ეს უნდა იყოს დაცინო ამ კომისიის საქმიანობას.